საპრეზიდენტო არჩევნები და წინასაარჩევნო კამპანიის დასაწყისი კანდიდატების ნაწილი ამორჩეულს ხდება, ნაწილი ხელმოწერების შეგროვებითაა დაკავებული, ნაწილი კი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას განცხადებით მიმართავს. დავით ბაქრაძე მოსახლეობას ბოლნისში შეხვდა. შალვა ნათელაშვილმა ჟურნალისტებისთვის განცხადება სიონის საკათედრო ტაძრის წინ გააკეთა. გიორგი მარგველაშვილის წარმომადგენლებმა კი კანდიდატის მონაცემები ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ უდგინეს. თამარ ჩიხლაძე მოგიყვებათ დეტალებს. Ჩალვა ნათელაშვილი კიდევ ერთხელ იწყებს. ლეიბორისტების ლიდერს წინასაარჩევნოდ კვლავ ღმერთის და ამომრჩევლის იმედი აქვს. ამიტომ მედიასთან შეხვედრის ადგილად სიონის საკათედრო ტაძარი აირჩია და თან ამომრჩეველთა ერთგულების დამადასტურებელი 30,000 ხელმოწერაც წამოიღო. აი აქ ჩვენი ხალხის 10,000-ობით ხელმოწერა შემს საპრეზიდენტო კანდიდატურასთან დაკავშირებით მხარდაჭერაზე. ამ წმინდა ადგილას 100,000 მოწამის აღსრულების ადგილას წმინდა სიონთან მე პირობას გაძლევთ, რომ არ გავამტკუნებ ამ ხელმოწერებს, არ ინანებ ჩვენს მხარდაჭერას. მე დავამთავრებ აი ამ მახინჩ სისტემას და გავხსნი გზას ნათელი